გამოვიზაუროთ საინტერესო სიახლეზე კინომოყვარულებისათვის. ჩემი ფილმები უნიკალურია. ჩემი სისტემა ესაა მცდელობა. გავანადგურო ადრე დამკვიდრებული იდეები და ისტორიული პრეცედენტები. მომწონს, როდესაც გადასაღებ მოედანზე დესტრუქციას ვამკვიდრებ, ამბობს ესპანელი რეჟისორი ალბერტ სერა. კატალონიელი რეჟისორი ახალი პროექტის თანამედროვე კინოს დიდოთ სტატების ფარგლებში ჩამოვა თბილისში. პროექტის ავტორი ვახო ჯაჯანიძე გახლავთ დღეს ჩვენთან ერთად და პროექტის დეტალებზე სწორედ მასთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით ვახო, მადლობა გადაცემაში მომრჯანებისათვის. ალბერტ სერა არის ერთ-ერთი უდიდესი და წარმატებული რეჟისორი ბოლო წლებში, განსაკუთრებით აქტუალური. როგორ მოახერხეთ მისი დათანხმება ჩამოსულიყო თბილისში? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში ვიტყვი თვითონ პროექტზე. თანამედროვე კინოს დიდოსტატები, ეს არის თეატრისა და კინოს უნივერსიტეტის ახალი პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს 21 საუკუნეში აქტუალური კინომეტყველების ფორმების განვითარებას და ასევე ზოგადად თანამედროვე კინოს პოპულარიზაციას საქართველოში. რაც შეეხება ქართველების საქართველოს ფარგლებს გარეთაც, ხო? ცხადია. რაც შეეხება ალბერტ სერას, ეს არის ერთ-ერთი, ესე ვთქვათ, სტუმარი ჩვენი პროექტის იმ მრავალი, ესე ვთქვათ, საინტერესო რეჟისორებისგან, რომლებიც ესტუმრებიან საქართველოში. შევარჩიეთ იმის ნიტრო, ეს ადამიანი არის აქტუალური ჩვენი გადასახედიდან, თავისი გამოხატვის ფორმით, თავისი ენით, თავისი სტილით, ზოგადად 21 საუკუნის სამყაროსთვის და ვფიქრობთ, რომ მასთან უშუალო შეხება, კონტაქტი დღევანდელ აქტუალურ კინოპროცესში ჩაბმულ ადამიანებს ძალიან წაადგებათ და განავითარებთ მათ თვალსაჩინოს. როდის ჩამოდის? მოდი ბარემ დავასრულოთ. ალბერტ სერა ჩამოდის 6 და 7 ივნის, ანუ გამართავს უბრალოდ მასტერკლასს თეატრისა და კინოს უნივერსიტეტში და 8 ივნის უკვე შედგება საჯარო შეხვედრა დიბისი გალერეაში, სადაც ყველას, ანუ არამხოლოდ სტუდენტებს და კინოპროფესიონალებს, არამედ ზოგადად კინომოყვარულებს ექნებათ საშუალება, რომ კითხვა-პასუხის რეჟიმში გაიცნოს. ანუ დასწრება თავისუფალია, როგორც დასწრება მასტერკლასებზე და საჯარო შეხვედრაზეც არის თავისუფალი, რითაც პრინციპში ჩვენ არ ავარდ განებირებული და ალბათ ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი შანსია ყველასთვის მასთან ერთად. კიდევ ვინ ჩამოდის თბილისში, რომ გითხრათ, მე საკმაოდ ისეთი ვრცელი და საინტერესო სია მოვიკითხეთ. ესე იგი, ჩვენ სიაში მოხდნენ ისეთი აქტუალური რეჟისორები, როგორიც არიან კარლოს რეიგადასი, ლუკრეცია მარტელი, ანდრეი ზვიაგინცევი, ლავ დიასი, პედრო კოშტა და ну ყველა ეს ადამიანი აპიჩატონ გვერისეტაკული, ყველა ეს ადამიანი ფაქტობრივად არის დღევანდელი კინოს ვარსკვლავი იმ გაგებით, რომ სწორედ მათ სახელს უკავშირდება უახლესი ენის განვითარება სამყაროში, ანუ კინოს როგორც ხელოვნების და არამედ ინსტრუმენტის, და ვფიქრობ, ამ ხრივ ეს არის მართლაც პირველი პრეცედენტი, ანუ გრძელვადიანი პროექტი საქართველოში, რის ფარგლებშიც აი სხვადასხვა სტილის, ხედვის, გემოვნების ადამიანები დროთა განმავლობაში ჩამოვლენ და შეხვედებიან ადამიანებს. ანუ ისიც მასტერკლასებს ჩაატარებენ, იგივე ფორმატის შეხვედრები ექნებათ, ხო? რა ზოგადად ჩვენი პროექტი არის ფინანს საგანმანათლებლო. პირველ რიგში ჩვენ, ასე ვთქვათ, ჩვენს აქცენტს ვაკეთებთ რეჟისორებზე უშუალოდ, მაგრამ საერთო ჯამში სამომავლოდ ამ პროექტის ფარგლებში თბილისის ესტუმრებიან ცნობილი ოპერატორებს, დრამატურგებს და ყველა ის ადამიანი, ვინც რაიმე საინტერესოს ქმნის. და მარტივად თანხმდებიან საქართველოში ჩამოსვლას და მასტერკლასების გაკეთებას? ზოგადად ჩვენი ქვეყნის მიმართ ინტერესი არის ძალიან დიდი, იმიტომ რომ ეს არის ქვეყანა, რომელიც ეხლა თავიდან იბადება კინოს თვალსაზრისით, იმიტომ რომ არაერთი ძალიან საინტერესო რეჟისორი და ფესტივალი არ გადის საერთაშორისო, რომ ქართველებმა იქ თავის სათქმელი არ თქვა. ხადია და შესაბამისად ინტერესი დიდია ამ ქვეყნის მიმართ და მთავარი ალბათ როგორ აპოზიციონირებ შენს პროექტს, ანუ როდესაც ეს არის უშუალოდ საგანმანათლებლო და აქვს ძალიან მკაფიოდ განსაზღვრული მიზანი, თავისთავად მათი დაინტერესება არის და შესაბამისად თავდები. მეტი პასუხის გაგლობის შეგრძნება არის ხადია. თქვენ აღნიშნეთ სია და თქვით, რომ ძირითადად მოწოლს სტუმრებს შორის წელს არის კინორეჟისორები, თუმცა ეს მასტერკლასები ალბათ არ იქნება მხოლოდ მომავალი კინორეჟისორებისათვის, მაგალითად რას წაიღებენ ამ შეხვედრებიდან მომავალი მსახიობები? სხვადასხვა თემატიკას შეეხებიან თქვენი სტუმრები? კი, ხადია, ყველა ეს ავტორი, ვინც მე ჩამომთვალე და არ მხოლოდ ესენი, ანუ ყველა მათ გააჩნიათ თავისი ინდივიდუალური ხედვა
და ესე ვთქვათ მეთოდი როგორ იმუშავონ მსახიობთან. ჩვენ ზოგადად მიჩვეულები ვართ მსახიობის ესე ვთქვათ მსახიობთან მუშაობის კლასიკურ ფორმებს, მაგრამ დრო მიდის, ანუ კინო იცვლება, ხელოვნება ზოგადად ვითარდება და შესაბამისად აუცილებელია დაინერგოს ახალი მეთოდოლოგია. აუყოთ მთელი ამ პროექტის ხიბლი ჩვენი გადასახედიდან ის არის, რომ ეს არის თავის ეპოქის ავთენტური პროექტი, ანუ ადამიანები ისწავლიან ისეთ ენაზე საუბარს და მეტყველებას, რომელიც იქნება ავთენტური თავის ეპოქასთან. მაშინ ესეთ კითხვას დაგისვავთ, რადგან თქვენ აქცენტი გააკეთეთ, რომ ჩვენ დროს მუდმივად უნდა ნაბიჯი აუგოთ. დღეს ჩამორჩენილები ვართ ჩვენი სკოლით, ვიდრე ტენდენცია ვთქვათ მსოფლიოში. მე თვითონ ვემუშაობ დღევანდელ ესე ვთქვათ კინოსკოლაში და ზუსტად ვიცი, რომ ჩვენ გვაქვს სამწუხაროდ გარკვეული ხარვეზები, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი რესურსი არ არის მრავალფეროვანი. ანუ ტექნიკურ რესურსზე საუბრობთ, არა, მე ვლაპარაკობ ადამიანურ რესურსზე, იმიტომ რომ ეს ყველაფერი სამწუხაროდ დამოკიდებულია ისევ და ისევ სახელმწიფო ხელშეწყობაზე და თანხებზე და კი ჩვენ ნაბიჯით უკან ვართ, მაგრამ მიუხედავად ამისა, აი ეს პროექტიც რო ეხა ხორციელდება თეატრისა და კინოს უნივერსიტეტის ბაზაზე, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ძალისხმევას არ უშურებთ იმისთვის, რომ წინ წავიდეთ. მაგრამ თამამად შეიძლება ვთქვა, ალბათ ბევრს კითხვა გაუჩნდება ამასთან დაკავშირებით, რომ ის ენა, რაენითაც მეტყველებენ ჩვენს პროექტის ფარგლებში, ესე ვთქვათ, მოაზრებული ავტორები, ეს ენა სამწუხაროდ ჯერ არ გავითარებულა საქართველოში. ეს არის ნულოვანი საუკუნის ენა, რომელიც აი ბოლო 15 წლის განმავლობაში მსოფლიოში თავისებურად განვითარდა, რა და ამიტომ ეხლა ხანს ვიტყვი. დასთავალია ძალისხმევას არიშურებთ. მე მაინტერესებს პროექტის შესახებ. მოდით ახლა ვადებზე, თარიღებზე წესაუბრეთ მაყურებელს. როდის დაიწყება პროექტი, როდის დასრულდება, ყველაზე მნიშვნელოვანი შეხვედრები როდის იქნება? ესე იგი, პროექტი არის გაწერილი რამდენიმე წელზე. ესე იგი, ჩვენ ვფიქრობთ, რომ დავყოთ პროექტი სესიებად, ანუ თქვათ, აი გაზაფხული შემოდგომის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და სესიაზე 2-3 სტუმარი ჩამოვა და ჩაატარებს თავისებურად, ასე ვთქვათ, განსხვავებულ ვორქშოპსა და მასტერკლასებს, როგორც თქვი, ანუ სტუდენტებისთვის და კინომოყვარულებისთვის. პირველი ნუ ალბერსერა, რომელზეც ვისაუბრე, ივნისის ფარგლებში და სავარაუდოდ 6-ივნის ჩამოვა თბილისში, ჩაატარებს 6-ში და 7-ში მასტერკლასს თეატრის და კინოს უნივერსიტეტში და 8-ში უკვე თბილისის გალერეაში საჯარო შეხვედრას და წინასწარ არ მინდა თქვა თუ ვინ იქნება შემდეგი ავტორი, მაგრამ სავარაუდოდ ეს არის სამი ადამიანი, რომელიც შემდეგ სესიაზე ჩამოვა, ეს გახლავთ ანდრეი ზვაგინცევი, კარლოს რეიგადასი და აპიჩატმო გვერისეტაკული. აქედან მეტნაკლებად ამ ყველა ავტორს საქართველოში ასე თუ ისე კინომოყვარულები მეტნაკლებად იცნობენ, მაგრამ ვფიქრობ, რომ ვოლდენი იქნება ძალიან დიდი და შესაბამისად მადლობა თქვენ. წარმატება თქვენს პროექტს და ალბათ იმას, ვინც მოვა და მასტერკლასს აიღებს. ახლა კი ვნახოთ რა